Chinês da mulher aí que mandou. Essa mesa aqui, ó, tá? Tá mesmo esquema, né? ხიდი გასაკეთებელი ჯერ მიწის სამუშაოებია და გასაწმენდი სამუშაოებია სასწრაფო ჩასატარებელი და დიდი იმედი მაქვს რომ ძალიან მალე სამუშაოები ჩატარდება ჩვენს ჩვენი აქტივი მობილიზებულია და თუ დაჭირდა ადგილობრივი მოსახლეობას მაქსიმალურად გვერდში დაუდგებით ყოველთვის ასე რომ თავი არის რომ ჯერ გასაწმენდი სამუშაოები ჩატარდეს ფული იყოს გამოყოფილი და შემდეგ გასამაგრებელი სამუშაოები